თავისუფალი გაკვეთილები პროექტს ამ სახელწოდებით განათლების სამინისტრო იწყებს. პროექტი მოსწავლის ინტერესებზეა მორგებული კლასგარეშე საგაკვეთილო პროცესს გულისხმობს და არ ითვალისწინებს საშინაო დავალებების მომზადებას. თავისუფალი გაკვეთილების დაფინანსება სამინისტროს მიერ გაცემული გრანტის ფარგლებში მოხდება, რომლის მიღების სკოლა იქნება. ესენია სპორტი, წიგნიერება, კულტურა და ხელოვნება და ინტერესი. თავისუფალი გაკვეთილები გულისხმობს მოსწავლის ინტერესებზე მორგებულ კლასგარეშე არაფორმალურ აქტივობებს, რომლის შინაარსი და სწავლების მეთოდოლოგია განსხვავდება ტიპური გაკვეთილებისაგან. გაკვეთილები ჩატარდება 4 მიმართულებით. ესენია სპორტი, წიგნიერება, კულტურა და ხელოვნება და ინტელექტუალურ შემეცნებითი აქტივობები. თავისუფალი გაკვეთილები დაფინანსდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გრანტის ფარგლებში, გრანტის მიღები იქნება სკოლა. სკოლაზე გაცემული გრანტის მაქსიმალური ოდენობა იქნება 3000 ლარი.